კოალიცია ქართულ ოცნებას საარჩევნო კამპანიის დროს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაში სდებენ ბრალს. 1 ოქტომბერს ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატი გიორგი მარგველაშვილი წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ყარაჯალის მოსახლეობას სკოლის წინ შეხვდა. შეხვედრაზე უფროსებთან ერთად ქართული ოცნების მაისურში გამოწყობილი მოსწავლეებიც იმყოფებოდნენ. შეხვედრის გამო ზოგიერთ კლასში სასწავლო პროცესი ჩაიშალა. საარჩევნო კამპანიის ფარგლებში შეხვედრა ჩატარდა თელავშიც დღის 3 საათზე დაგეგმილი შეხვედრისთვის ცენტრალური მოედანი დილიდან გადაკეტილი იყო. საკითხთან დაკავშირებით სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები საუბრობდნენ. გადაიკეტა თელავის მოედანი, თუმცა ეს არანაირ აუცილებლობას მერწმუნეთ არ წარმოადგენდა, ვინაიდან ხალხის რაოდენობა არ იყო იმდენი, რომ თელავისში მოძრაობა შეწყვეტილიყო. რამოდენიმე რაიონში, კერძოდ გურჯაანში, სიღნაღში, ყვარელში, ახმეტაში მოხდა მასშტაბლებების ნაადრევი სასწავლო პროცესის შეწყვეტა და მობილიზებულები იყვნენ მასშტაბლებები და მოსწავლეები. იყო ისეთი დრო, როცა სწავლა სკოლებში ჯერ დამთავრებული არ იყო და სახელმწიფო დაწესებულებაში, და იქ ფაქტიურად ძირითადად მობილიზებული იყო სკოლის ბავშვები და სკოლის მასშტაბლებები და სრულად ადმინისტრაციული რესურსი. არც ერთი მაჟორიტარი კანდიდატის ჩამოსვლის დროს არავის არ გადაუკეტია მაგალითად თელავის ქუჩები. არც ერთი კანდიდატის ჩამოსვლის დროს არ შეფერხებულა სკოლებში სასწავლო პროცესი. ანუ მასწავლებლები, უნივერსიტეტის ლექტორები, კიდე ვინ ჩამოგითვალოთ, ყველა ჩართული არის აბსოლუტურად, როდესაც ჩამოდის მარგველაშვილი, ესწრებიან შეხვედრებს ყარაჯლის საბავშვო სკოლაში პროცესის შეჩერებას სწავლის. მარგველაშვილთან შეხვედრას საჯარო მოხელეებიც ესწრებოდნენ. საარჩევნო კოდექსის მეორე მუხლით გაწადილია და იქ დაშვებულია, რომ გამგებელს პოლიტიკური თანამდებობის პირს უფლება აქვს დაესწროს წინასაარჩევნო აგიტაციას და მიიღოს კიდეც მასში მონაწილეობა. შეხვედრაზე, იქ შეხვედრაზე კი გავლით ვიყავი მე იქ. სამუშაო საათები იყო ეს რა? ბატონო, სამუშაო საათებში ჩვენ გვიწევს ხოლმე, ხო, ხანდახან გასვლა რაღაცა ან ორგანიზაციის შესვლა, რაღაცასთან დაკავშირებით, სადღაც ჩვეულებრივი მოვლენაა ეს. უბრალოდ მათ დაემთხვა და გამოვიარეთ, ხო? ქართული ოცნების თელავის შტაბის უფროსი პაატა გიორგობიანი კანონდარღვევების ფაქტებს უარყოფს. დილიდან არ ყოფილა გადაკეტილი ცენტრალური მოედანი, ეს ნამდვილად არ შეესაბამებას მმართველებს. ჩვენ არ ჩაგვიშლი არავით არის სწავლა და შემდეგ ეს კონკრეტულად იმ დროს დამთავრდა პირველი, ესე ვთქვათ, ნაწილი სწავლისა და ამა გამოიწვია ბავშვების გარეთ გამოსვლა. ხო, ბავშვებს ეცვათ მაისურები, იმიტომ რომ ჩვენ რო დავარიგეთ მაისურები, სამწუხაროდ მოვიდა ძალიან დაბალი ზომის, ასე ვთქვათ, და ამ ბავშვებს შორის მე კამათი მოხდა მაისურებზე და ეს შემდეგ. ნუ ეს რაღაცა ბავშვური თემები ახლა მაგისა გაშლა ძართულია. აი, რაც შეეხება პედაგოგებს, ეს არის ძალიან ყვადაღებული თემა, რომელიც ანალოგიურად გაჟღერდა კიდევ სხვა რაიონებში. მინდა მოგახსენოთ ერთი და სამუშაო საათების შემდეგ პედაგოგებს უფლება აქვთ, რომ მივიდნენ ნებისმიერ, ესე იგი, ადგილას, მაგრამ ეხლა კონკრეტულად არა, კიდევ ვიმეორო, ჩვენ არ ვაქვს იმისი მოთხოვნა, არც სურვილი, რომ კონკრეტულად რაიმე ფორმით მობილიზაცია გაუკეთოთ პედაგოგებს. ეს თემა პედაგოგების არის ხელოვნურად შექმნილი თემა. საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნები 27 ოქტომბერს ჩატარდება. მანამდე კი წინასაარჩევნო კამპანია დარღვევებით თუ მის გარეშე ისევ მიმდინარეობს.